გარეთ ლონდონში გიტრახდებოდა, არ ვიცით. ამ შეგახსენებთ რომ პოლიცია არის მობილიზებული და ასევე მობილიზებული არის სასწრაფო მანქანები. დიდან გადმოძანი მანქანა და ჯერჯერობით თაკა არ ვიცით რა ხდება, ანუ შიგნით როგორც და რაღაცა ძალადობა ხდება და ცდილობენ ადამიანების დაჭერას, არ ვიცით რა ხდება. ჟურნალისტი ვარ. ჩვენს კითხვა მარიამ, ბარიგებს იჭერენ ვერ იტყვით, იმიტომ რომ ადამიანები არ მიზეს არავინ იძახის და აზერზე არ ვართ რა ხდება.